მოგესალმებით, მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ განვიხილავთ CentOS მინიმალური ვერსიის დაყენებას. შეიძლება ითქვას, რომ აი შიშველ CentOS დავაყენებთ VirtualBox-ში, რა თქმა უნდა. გავხსნათ VirtualBox-ი, პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე. მაგ გახსნილი არ. გავხსნათ VirtualBox-ი. გავამზადოთ ასეთი ახალი მანქანა, news დავაჭიროთ. CentOS-ის მინიმალური ვერსიის დაყენებისთვის, ჯერ დავაწეროთ CentOS 64 ბიტიანს დავაყენებ, minimals და mini hal x 64. აქ დაეწერა Red Hat, იმიტომ რომ CentOS-ის ფედურაც არის Red Hat-ის პროექტები არის. გადავიდეთ Next-ზე. CentOS მინიმალური ვერსიისთვის ბოლო რაც გამოვიდა 1 GB აუცილებელი არის. ეს შევქნათ ახლა მყარი დისკი, აქ 8 არის მოცემული, მაგრამ მინიმალური რომ იმუშაოს ნორმალურად 20 GB მაინც უნდა იყოს. დავაჭიროთ შექმნას. კი ბატონო, შეიქმნა. მე ჩამოტვირთული მაქვს უკვე დისკი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რო ვიცოდეთ საიდან მე ჩამოტვირთოთ ეს CentOS-ის დისკი, გავხსნათ. შევყვანოთ CentOS. Download CentOS დავაჭიროთ პირდაპირ. აქ არის DVD ISO, everything ISO, minimal ISO. აი ამ შემთხვევაში აი თქვათ minimal ISO-ზე რომ დავაჭიროთ. აი ეკიდან შეგვიძლია ჩამოვწუთოთ ნებისმიერი ლინკიდან. Ну, აი ვაკედან. Упро каргац чанда. Хо, ай, убрал минимал ISO-с даваჭიროთ და დავაჭერთ აი მას. აი, აქან შეგვიძლია ჩამოვტვირთოთ. კეთილი. Убрал მე მქონდა კიდევ ამ ჩამოთვალთოლი, რამდენი მეგაბაიტი არის? 792 მეგაბაიტია თუ არა უცდები ეს ფაილი. კეთილი. დავხუროთ ესა და ახლა უკვე აქ დავალაგოთ ყველაფერი general-ში. General-ში ეს დარჩება ასე, სისტემაშიც ყველაფერი დარჩება ასე, display-შიც, storage-ში ჩავდოთ დისკი, ავარჩიოთ CentOS minimal ISAGER 792 open OK. და კიდევ უნდა network-იც გავასწოროთ, bridged adapter. OK. და ახლა დავიწყოთ ინსტალაციის პროცესს. დავაჭიროთ starts. აქ პირდაპირ enter-ს დავაჭირო და install CentOS-ი დაიწყება.
გამოჩნდა ასეთი ფანჯარა, მე ხლა დავამინე მიზირებ ამ ჩემ ფანჯარას, რომ არ ყოფნის აი ყველაფერი. Авирчиот ენა ინგლისურია მოცემული, დავაჭიროთ continuous, ახლა გამოვარდა ფანჯარა, რომ ანუ ჩვენი კურსორი VirtualBox-ში ჩიგნით არ მუშაობს, captures დავაჭიროთ, ანუ რომ დაიჭიროს ჩვენი კურსორი, დავაჭირე, ანუ შეგვიძლია იყოს მოძრაობა. რო გამოვიდეთ ამ რეჟიმიდან, უნდა დავაჭიროთ მარჯვენა control ღილაკს. აი ახლა დავაჭერ, დავაჭირე და ხედავთ, რომ ისევ გაჭდა. როდესაც დავაჭერ ეკრანს, ეს capture ისევ გაჭდება. Continuous დავაჭიროთ. გამოჩნდა ახლა ფანჯარა, რომელშიაც სხვადასხვა, ესე იგი, დასაყენებელი პარამეტრები არის. ლიფტით უბრალოდ ავწიო, ნახო ზემოთ არა ხო, მეტი არაფერია. ჯერ ინგლისურია მხოლოდ გააქტივებული. მოდით ახლა დრო გვიწერი აქ ამერიკან ნიუ იორკს time zone, შევცვალოთ, მივიდეთ საქართველოსთან, დავკლიკოთ. ახლა საქართველოა, მე მგონი ხო, თბილისი წამით ავწიოთ. აზია, თბილისი. თუ არა და აქედანაც შეგვიძლია შევცვალოთ, აი შეხედეთ, აი ქარის შევცვალოთ, ხო. რა ვქენი. მოდით მოვნიშნოთ თბილისი. კი ბატონო, თბილისი გაჩნდა და ახლა უნდა დავაჭიროთ დანს. გვაქვს თბილისი? ანუ keyboard-ზე ჩვენ layout-ები შეგვიძლია დავამატოთ, პლუს მე უმატებ ყოველთვის ხოლმე ქართულს, geo ანთან georgian mess უმატებ, ეს ჩემი საყვარელი განლაგება არის, და რუსულსაც უმატებ. თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ ან არ დაამატოთ, თუ დაამატებთ, რასაც დაამატებთ, ეს იქნება თქვენი არჩევანის მიხედვით. ოფშენებში ეს hotkey რო შევარჩიოთ, რითიაც სწრაფად შევცვლით, მე alt shift ვირჩევ ხოლმე, ჩემთვის ეს მოხერხებული პოზიცია, და აქაც დავაჭირეთ dance. Language support ინგლისური წერია, installation source local media, ქსელური, ანუ ვთქვათ, პროგრამები არაა დაყენებული, local media დავტოვოთ, ანუ დისკიდან ჩაიწერს. Software selection minimal install, მინიმალურ ვერსიას ვაყენებთ. Installation destination, ანუ სად დავაყენოთ, დავაჭიროთ და ხედავთ, რომ აიქ არის დისკი მოცემული, და გვაქვს ორი ვარიანტი: ავტომატური კონფიგურირება განაყოფების, პარტიშენების, და აქ არის მე თვითონ დავაკონფიგურირებ პარტიშენებს. ვინაიდან ახლა ვაყენებთ ამას პირველად მინიმალურს, მოდით ავტომატურად დავტოვოთ ეს ყველაფერი და დავაჭიროთ dance. თუ ავირჩევდით I will configure partitioning, აქ უკვე ხელით გავწერდით ყველაფერს, შემოგთავაზებდა სხვადასხვა ვარიანტს დაყენებისას, დისკების განაწილებისას, ჩვენ ავირჩევდით ხელით განაწილებას და ყველაფერს ხელით გავანაწილებდით. ეხლა დავაჭიროთ dance. ცოტა ხანი დასჭირდება, რომ მიიღოს ახალი პარამეტრები, ეს უნდა გაქრეს. არ ქრება სამწუხაროდ. Automatic partition selected. აი დაეწერა. Automatic partition selected არის. Dumps დავტოვებთ enabled, ანუ ჩართულს, იმიტომ რომ ეს ბირთვის მოდულებში თუ რამე შეცდომა იმას აღმოაჩენს ხოლმე. დავტოვებთ network host name no connected. ეს 100 არის და security policy-ც ესეც ვტოვებთ, ამასაც 100. დავაჭიროთ რატომღაც ping-ის begin installation არ არის გააქტიურებული, მე ეჭვება რომ AM-ის გამო წესით ეს უნდა გამქრალიყო. ეს უნდა მოგვენიშნა, ხო,
დამავიწყდა, ეს უნდა მოგვენიშნა და ისე უნდა დაგვეჭირა დანისთვის, ხო? Capture. იმიტომ რომ დისკი არ ქონდა ფაქტიურად მონიშნული. აი ახლა უკვე შევხედავთ რომ ძახილის ნიშნი No disk selected. დიდო. არ მიჯერებს. Automatic. Айхл. როგორც იქნა გააქტიურდა. ესეც айхл უკვე მოგცემ საშუალებას გადავიდეთ. Begin installation. ახლა ზოგიერთი პარამეტრი უნდა ჩავწეროთ. მე ამ წუთას roots გავააქტიურებ, ჯერ user-ს არ დავამატებ, შემდეგ მინდა რომ გაჩვენოთ როგორ დავამატოთ user-ი დაყენებულ სისტემაში უკვე. კეთილი root password, აქ უკვე root-ი user-ი უკვე არსებობს და ჩვენ უბრალოდ მას password-ი უნდა გავუწეროთ. Capture, გავუწეროთ password-ი. ეს საშუალო სიმძლავრისა იყოს. კეთილი, ეს გავწერეთ და დავაჭერეთ, მოსწამით, დავაჭერეთ dance. გავწერეთ user-ი მერე დავამატოთ. ნახევარზე მეტი უკვე დააყენა პროგრამების. მალე მორჩება უკვე დაყენებას. მართლა ეს უნდა შევამოწმო ინგლისურად ქონდა თუ არა. ხო, ინგლისურად ქონდა, კი ბატონო. აქ აღნიშნა ინგლისური, ვინაიდან დამატებული მაქენები უკვე შეიძლება ქართულად გადასულიყო ან რუსულად და მე მერჩევნია ხოლმე და მე მგონი მასეცაა საჭირო რომ სიმბოლოები ინგლისურად უნდა შევიყვანოთ. Сул.
15 ფაილი გადარჩა, 14 დასაინსტალირებელი. Უკვე ინსტალაციის შემდგომი დამუშავება მიდის, ფაქტიურად კონფიგურირება. Учёлов дитхан сундеба дакэнамас мизэзэ симахлэгит, сват аруйци,
შეიძლება ბევრი რამ გახსნილი და ამ თავებს ეთყობა გაიგო ჩვენი საუბარი. Initram files generatsia xteba shekvna. Es faili gamoiqineba chatrtvisas initram fs-i. Rogorts tu sorat makhsovs. Да, и дасрулда, გვეუბნება გადავტვირთოთ სისტემა. გადავტვირთოთ სისტემა. ჩვენ ახლა მივიღებთ სისტემას, რომელიც მხოლოდ ტექსტურ რეჟიმში არის. აგერ CentOS. Midi sistemis chatvirtva. Da ai mepatijeba rom shevide. Chven useri arqos rogorc aseti, khod rooti aris momkhmarebeli, rooti ki vitsit ro es aris qualaze uplebamosili administratori root. Tsamit unda root დავაჭიროთ, password-ი უნდა შევიყვანოთ. Winds ზოგადად პირველად უყურებს ვიდეოებს Linux-ზე, ან ზოგადად პირველად აქ შეხება Linux-თან. იცოდეთ, რომ დაბეჭდვის დროს, password-ის დაბეჭდვის დროს არც ვარსკვლავები ჩნება, არც ტირეები, არც რაიმე სიმბოლოები. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ დაბეჭდეთ. დაბეჭდილია, enter-ს დავარტყი, ეგ შევიყვანე უკვე და enter-ს დავაჭერთ და ჩვენ უკვე ვართ root მომხმარებელში. ამით ჩვენ დავასრულეთ ეს ვიდეო. ჩვენ მიზანი იყო დღეს დაგვეყენებინა CentOS-ის ერთ-ერთი დისტრიბუტივის მინიმალური ვერსია, რომელიც მხოლოდ ტექსტური რეჟიმი იქნება. შემდეგში ჩვენ განვიხილავთ სხვადასხვა მაგალითებს ამ სისტემის მაგალითზე. მადლობა ყურადღებისათვის. თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, დალაიქეთ. თუ არა გაქვთ გამოწერილი ეს არხი, გთხოვთ გამოიწეროთ, თუ მოგეწონათ. Და გემშვიდობებით მომავალ ვიდეო სესიამდე.